პირველი ბლოკის სტუმრები იაგო ხვიჩია, სამოქალაქო აქტივისტი ირაკლი ფავლენიშვილი, ოდნავ მოგვიანებით შემოგვიყვეს ლექტორი და მოწაფე ხო? მასწავლებელი და გია ბუღაძე. ახლა გავიგეთ რეკლამის დროს, რომ თურმე მოწაფე და ლექტორი ყოლია. მსმენელი, არ ვიცი როგორ შეიძლება ირაკლის სტატუსი განსაზღვროთ. კარგი, ბატონო იაგო, მოდი თქვენგან დავიწყოთ, ხო? მე თადრე იყო სტუდენტი, ამიტომ მე მინდა რომ კარგი სტუდენტი იყო ისე? რა თქმა უნდა. და კარგი ლექტორი იყო იაგო. ხოჩა ხვიკა. კარგი. მოდ დაუბრუნდა დღევანდელ დღეს და ნიკა მელიას განცხადებას, პრინციპში საინტერესოა იაგოს მოსაზრება მოვისმინოთ ამ განცხადებასთან დაკავშირებით, რომ ნიკა მელია ამბობს, რომ სათანადო ყურადღებას მოგაქცევთო, თქვენ გახსენებთ თქვენ სახალს და გვარს როდესაც და ზოგადად თქვა რომ ზვარს ვერ ხედავო თქვენსა და ქართულო ცნებას შორის ასლი ამას უპასუხოთ და მე ამნისტიის კანონპროექტზე. იგი გავცელა თქვენი კომენტარი, რომ ციხეში მყოფ ადამიანს არ პასუხობთ, მაგრამ მაინც რაღაცა რეპლიკა არ გექნებათ. არა, ზოგადად ადამიანი აქ არ არის ფიზიკურად, იქიდან ვერ მიპასუხებს და აქამდე იქნას რა რაღაცა მოხწერათ მან თქვენ და რა თქვენი კონკრეტული სახელი ახსენეთ. ამიტომ მოდი მარტივად ერთ რაღაცას ვიტყვი მარტივად. მე ეს კონფლიქტი ზოგადად თუ რაც იყო ნიკასაც ეწყინა ჩემგან იყო, რომ მე მას ვურჩიე პირობითად, რომ ხელი უნდა მოეწერა გირაოზზე, უნდა დათანხმებულიყო. დღეს გირაოზზე თანხმობა განაცხადა ბატონმა ნიკამელიამ. ამიტომ მე არ მგონია, რომ ის ნათქვამი ნიკამელიასი ძალაში იყოს, ისევ ჩვენს ჩემი და ვახო მეგებლიშვილის მიმართ, იმიტომ რომ ეს იყო კონფლიქტის წყარო და მე რასაც უყურებ, შეიძლება მანაც დაინახა სხვანაირად ეს სიტუაცია, ზოგადად ბევრი რაღაცა შეიძლება. ანუ პოლიტიკური ნეკინეკისაა ხა? აი ადამიანი არ უკავს. შესაბამისად მე სხვის მაგივრად ხო ვერ გაქცევთ ვერაფერს. მე უბრალოდ ვამბობ, რომ რაც ჩემგან ეწყინა რაღაცნაირად, ან საწყისი რა შეიძლება რაღაცა ნათქვამი ეწყინა კიდე ან რაღაცა, მაგრამ აი საწყისი რაც იყო, რომ შენ ამას და დათანხმებოდი, ხო ეს იყო რა რაღაცნაირად. მგონი რომ მას შემდეგ რაც თვითონაც ამას ეთანხმება ამ ნაწილში, ფიქრობ რომ შეიძლება არასრულად, მაგრამ რაღაცნაირად შეცვლილიყო ეს პოზიცია. კარგი. თუმცა მას ეწყინა, რომ ის ამბობს, რომ ამბობენო, რაც ქართული ოცნების нараტივი არისო, რომ ანუ გირაოს არ გადახდითო, ამნისტიასო, ჩემს პასუხისგებლობათ თვლიანო, აი ეს ეწყინა მას კონკრეტულ განმარტა კიდევაც რა ეწყინა. და ხო მაგრამ ხო გაითვალისწინა ეს რომ არ მომხდარიყო, ამიტომ გააკეთა ეს ნაბიჯი რაც გააკეთა. შესაბამისად ჩემი ეს ნათქვამი შეიძლება მას არ მოეწონა, მაგრამ თუ გაითვალისწინა ეს იგი სწორი რჩენა მომიცია. რო დათანხმდა დღეს ამას და თქვა რომ არ მიებას ეს ჩემს საკითხს, თვითონ რო გამიჟღა პროცესი. ახლა აქ რო იყოს ალბათ იტყოდა რომ ესეც არ არის რაღაცა ყოველ შემთხვევაში მისი პოსტიდან ჩანს რომ ძევალია ნებისმიერ შემთხვევაში გარემოების, რომ ის იძულებული გახდა რომ გირაოზე დათანხმებულიყო, რასაც ამ დრომდე ამბობდა უარს, იმიტომ რომ გირაოზე უფრო ცუდი მისთვის ამნისტია, რომელიც პოლიციელებს შეეხება. ალბათ ასე იყოს. ეს ხალხი დისკუსიის საგანია ჩემი აზრით, ეს ხალხი დისკუსიის საგანია, მაგრამ მოდი ესე რომ ვთქვათ, რომ ანუ თვითონ არ შეეფერხებინა ამ ამნისტიის ჯანსაღად დისკუსიის პროცესი პარლამენტში, ეს ადამიანი რომ გარეთ გამოდის, ეს არის სწორი გადაწყვეტილება ჩემი აზრით, მანამდეც იქნებოდა სწორი გადაწყვეტილება, მაგრამ ახლაც სწორი გადაწყვეტილება. მე იმედი მაქვს, რომ ამ აი მიმართულებას ნიკა გააგრძელებს და იქნება არა ის რაც თქვენ კითხეთ, არამედ შერიგების ინიციატორი ჩემთანაც და სხვასთანაც. ასე ჭირდება ჩემი აზრით, თორე მე კი არ ვარ შეშინდებული. ასე ჭირდება. ხელადელი ეს განცხადება, რაც ნიკა მელიამ გაავრცელა, იყო დაგვიანებული. აი გულწრფელად რომ მიპასუხოთ, ადრე უნდა გაეკეთებინა ეს განცხადება, მას იმიტომ რომ რაღაცნაირად ესეთი განცხადება რჩება, ხო ის რომ ხან ესია, ხან ისია, ხან ასია, ხან ისია და არა, მე ვფიქრობ რომ ნახა დაგვიანებულს გააჩნია რა იგულისხმება დაგვიანებულში. მე ვფიქრობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში სწორი განცხადება უკეთეს იქნებოდა რამდენიმე დღით ადრე, მაგრამ ეს საერთოდ არ ამცირებს იმას, რომ დღესაც სწორია ეს განცხადება. თქვენ ხო იყავით წინამხდა გირაოს გირაო გადაეხა და თავის დროზე. ეს ამ შემთხვევაში ევროკავშირი იხდის გირაოს, ის კონფლიქტის განმუხტვის გზას გთავაზობს. ეს არ არის ის გირაო, რაც აქამდე ქონდა გადასახდელი, სხვა გირაოა, სხვა შინაარსის ფიზიკურად და ზოგადად ესეთი პოლიტიკური აქტი, რომ შენ ამას დაეთანხმე, ეს შემოგთავაზეს, ჩემი აზრით ყველაფერი ამით ნათქვამი. მე იმ წუთასვე გავიგე ეს. თუ ელოდებით, რომ მედიატორის რა როლი ექნება ახლა მედიატორს, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმენთ განცხადება, რომ ახლა მედიატორის მიერ შედგენილ დოკუმენტში რომ ცვლილება შევიდეს, თავად მედიატორზეა დამოკიდებული. ელოდებით ამას, რომ შესაძლოა მედიატორმა გამოთქვას სურვილი, რომ გირაო გადაიხადოს.
ანუ კითხვა რა შეგომარეობს, ვინ გადაიხა მედიატორის შეთავაზება ქონდა ეს ევროპარლამენტარებს გულისხმობ. ეს არსებობდა ეს შეთავაზება, მაშინ ამას ახლა თუ ელოდებით თქვა ამ განცხადების შემდეგ ამას. მე ველოდები პრობლემის მოგვარებას, ანუ ზოგადად ახლა მან ხო 10000 ევრო ხო არ არის მართლა მნიშვნელოვანი, ხო პოლიტიკური აქტივი მნიშვნელოვანი. ჩემი აზრით ასეთი მესიჯის მერე როცა ამას ევროკავშირი ამას ამბობს, ახლა ვინ გადაიხდის ამ გირაოს, საერთოდ ნაციონალურ მოძრაობას რო გადაიხადოს, ჩემი აზრით ეს შინა არსობრივად არის ის გირაო, რომელიც შეთავაზებული იქნა ევროპის კავშირის მიერ. ბატონო იაგო, კარგით, ამნისტიას რომ დაუბრუნდეთ, ამნისტიის კანონ პროექტზე, რომლის ინიციირებაც უნდა მოხდეს და სავარაუდოდ დღეს გაგეჟღერდა რომ ოპოზიცია არ მოახდენს ხვალ და აი რაღაც იურდიულ გზებს და პერკეტებს ეწებენ, როგორი უნდა იყოს ახალი ამნისტია, თქვენ თუ მუშაობთ ამ კანონ პროექტზე? არა. ანუ რატო გაბუტული ხართ დანარჩენ ოპოზიციასთან? მე არავისთან არ ვარ გაბუტული. ყველა ის არ ხდება. მე არავის ხელმომწერი და უნდა იმუშაოთ ამ დოკუმენტზე. რა იწერება ამ დოკუმენტში და მე ბატონი აკლისთან გადავა. ალბათ იქნება საუბარი პარლამენტში ამასთან დაკავშირებით და იქ მოვის. მე და ნახავ. საერთოდ არაფერი არის ცით ამ პროექტში რა. არა, მე ის რაც შეთანხმდნენ სამეშოდან ის ვიცი, მაგრამ რაზეც მუშაობს ოპოზიცია. აი ინიცირება რაც უნდა მოხდეს. არა, არ ვიცი მე. ვიწერს ისე ამ იმას. აა მე რასაც უყურებ. ანუ წერლები ვინ არის? თქვენ გარდა ყველა? არ ჩაგაჭყიტეს აი ერთი თვალით რომ ოპოზიცია და ხელისუფლება დღეს ხვდებოდნენ, თქვენ იცით ვინც ხელი მოაწერა, ხვდებოდნენ ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. იქ არავინ არ ყოფილა გამორჩენილი ვინც ხელი მოაწერა, მე მგონი ჩვენს გარდა. და რატო არ იყავით? არ ვიცი, არ ვიყავით. ეთქობა არა კომფორტულად მუშაობენ ჩვენთან ერთად ჩვენი კოლეგა ოპოზიციაში. და ვისეა ეს დამოკიდებული თქვენი არ ყოფნა, არ ყოფნა? არ ვიცი, ანუ ჩვენ ვინაიდან ხვალ აგერ პარლამენტის სხდომა მოდის და ყველა ფერში გავერკვევით და ნახავთ, თათ ასეთი ცნობის მოყარებები და აღშფოთები არ მიმდგომივართ ამ საკითხს. გათენდებოდა ხოლმე. არ მოიკითხავთ ისე ამბავს. ხვალ დაგვირიგებენ კანონ პროექტებს. სხვებს ვისგან მისცეთ ხოლმე მსგავსი ტიპის შეტყობინება ასეთი, აი როგორი პროტოკოლი თუ არ ვიცი. ნიკა მე ხვალ წერს ციხიდან მესიჯებს, მოდი შეჯერ. ყველას თავისი გზა აქვს, როგორც ბიბლიაში წერი. და ხვალ დაუჭერთ თუ არა, აი ხვალ მიხვალთ თუ არა პარლამენტში? რა თქმა უნდა. და მაგალითად დაუჭერთ თუ არა კახა კუჭავას კანდიდატურას თავისუფლდება? სხვა შეიძლება ჯერ არ ვიცი. არა, არ ვიცნობ კახა კუჭავას შესაბამისად. ცნობა არის ამისთვის საჭირო. აბა რა არის, ანუ მე ხო პასუხისმგებლობა უნდა ავიღო ამ ადამიანზე, ხარს თუ უჭერ. შესაძლებელი ამ წუთას ალბათ ყველაზე სწორი პოზიცია ამ წუთის მოცემულობით მე რაც ჩემ თავში ხდება, არის რომ უბრალოდ თავი შევიკავო, იმიტომ რომ არც კარგი ვიცი, არც ცუდი ვიცი და რამე არ გავაფუჭო. თუ მოასწარი ხოლმე აზრის ჩამოყალიბება ხომ კარგი თუ არა და თავი შეკავება ყველაზე სწორი, იმიტომ რომ მოულოდნელად გვაჯახეს ახალი კანდიდატურა ქართულ მოცნებამ და თლა ჩემი ბრალიც არ არის. რამ განაპირობა, როგორ ფიქრობთ ეს ცვლილება? დღეს ერთი 3 თუ 4 ლოგიკური ვერსია მოვისმინე ამ თემასთან დაკავშირებით და ლოგიკური პრობლემა არც ერთ ვერსიას არ აქვს. 4-ვე შეიძლება იყოს მართალი და კიდე შეიძლება ასეთი ბევრი ვერსია არსებობდეს. ამიტომ სანამ პრაქტიკაში არ დავინახავთ რა შეიცვალა, მაგალითად რითი განსხვავდება პარლამენტის თავმჯდომარე კუჭავა პარლამენტარის თავმჯდომარე თალაკვაძისგან, მანამდე მიზანზე მე 100% თქმა უბრალოდ არ შემიძლია, იმიტომ რომ არამაქ არანაირი კონკრეტული. ისე მე სულ არ ვიცნობ მაგალითად ძალიან ბევრ დეპუტატს, მაგრამ რაღაც გარკვეული წარმოდგენა მაქვს. კუჭავას დამეხმარება ხარ და ვის არა. Ну, ახლა ისე რა საინტერესოა, ეს თავად მაინც ჟურნალისტი ვარ და არ მინდა ამისგან. არა, არანა, სხვა შეიძლება ესე ესეთი ცუდი არაფერი მსმენია, ну, გარდა იმისა, რომ აი მეც დღეს ეგ და კუჭავაზე რაც ანუ გამორჩეულად არაფერი არ მახსენდება. ანუ თქვენ აი ამ თქვათ რომ დარჩეს და ქართულმა უცნებამ რომ ინიცირება მოახდინოს ამ კანონ პროექტის, სადაც ამნისტია ეხება ყველას. 16+3 აწერთ ხელს. მოდი ეს შევხედოთ რა. ანუ მარტივად მითხარით, აი კითხვა არა. არა, მოდი მასე მარტო კიდე არა არ არის პასუხი, იმიტომ რომ კანონ პროექტი არ ვიცი რა იქნება. თქვენ აკეთებთ რაღაც სავარაუდო დაშვებას, მეუბნებით ამ დროს მოაწერთ თუ არა. საერთოდ შეიძლება მსგავსი რაღაც არ მოხდეს. ანუ გამოცდაზე ხო არა ვარ ამ შემთხვევაში ამას ვიზამში თოჟამას. დადგეს და ნახავ, მაგრამ მოდი ზოგადად მიდგომას გეტყვი, ანუ ზოგადად როგორ უყურებ თვითონ ამ პროცესს. ეს პროცესი ადვილი და მარტივი პროცესი არ არის. ყველა ჩვენთანგანისთვის ეს გასაგები პროცესია. ახლა 9 ყვირო ადამიანს მოხდა მაგის გათავისუფლება, ვინც ეგ ჩაიდინა. ზოგადად იგივე თუნდაც მაკო გომურის საქმე, კიდე სხვა ადამიანების საქმე, რომელიც ესეთ ფიზიკურ დაზიანებას ეხებოდა, ნუ ისეთ სიტუაციას, რაც ახლა ჩვენ მივიღეთ. არც ერთი ვერსიით, რა ვერსიას დღეს ითქვა, მათ შორის ქართული ოცნების ვერსიით. ხო, აი ქართული ოცნებას უბრალოდ ახლა შალვა ამნისტია არ შეეხება, შალვა პაპუაშვილის განცხადება, ამნისტია 20 ივნისის ძიმე დაზიანებებს არ შეეხება. ხო, ეხლა ხატყვია, რა ვიცი, ხატყვია თუ არ არის ძიმე დაზიანება, ესე თუ განიმარტა, აბსურდია. მაკოს საქმე თუ ისე განმარტა, აბსურდია, ვიღაც საქმე განმარტა, აბსურდია. ახლა ნახეთ, მე როგორ უყურებ ამ სიტუაციას თვითონ. მიუხედავად იმისა, რომ არ მონაწილეობ თქვენ ხედავთ კანონ პროექტის შედგენაში, არ ვიცი იქ რა ეწერება, მაგრამ აი ამნისტია თუნდაც რა შემთხვევაში მგონია კარგი იდეა. როგორც ასეთ, რისი ამნისტია შეგვიძლია ჩვენ ახლა ამ საზოგადოებას იმ კრიზისში, სადაც
ვარ. ჩემი აზრით, აი მსგავსი რაღაცების ამნისტია ჯერ როგორ ჩანს არ შეგვიძლია, აი ესეთი ძიმე საკითხების, მაგრამ ერთმანეთის ცემატყების შერჩენა ხო შეგვიძლია? ანუ თუ ამის პატიებაც არ გვინდა, აი ცემატყეპარო იყო მაგალითად ის ცემატყეპა იყო იო ბევრი ბევრი რაღაცა დემარკაციის ხასსავლებს რამდენად ცემატყეპას და თვალის ამოთხრას შორის აი მაგალითად ხო რასაკვირველია რა ანუ ცხადია რომ თვალის ანუ არ მინდა რა ერთი და იგივე ზე მართლა არ მინდა რომ ამ ადამიანების რაღაცა ტკივილი სულ გავაღვიო ამ რაღაცაზე საუბრით მაგრამ ხო და მორჩეთ ერთხელ და სამუდამოდ ანუ ერთის მხრივ გვიდგა საკითხი რამდენიმე საკითხი ძიმე სადაც ფაქტობრივად არ ყავს ბრალდებულები ანუ ჩვენ არც მაკოს საქმეზე არც დარწმუნებული ვარ ირაკლის საქმეზე არც ვიღაცის საქმეზე რომელიც ასეთ ძიმე შემთხვევა საერთოდ არ ყავს ბრალდებულები ბრალდებულები რაზე ყავს სიტყვაზე პოლიციელს რომ მიყავდა შეიძლება ცუდად იქცევა რა თქმა უნდა ცუდად იქცევა პანგურს რო ურტყამ სადღაც თავს მანქანაში რო ტენის ანუ ფიზიკურად ანუ ისეთი გასაგებია ცუდი იქცევა კარგი იქცევა კი არ არის მაგრამ ხა მართლა ყველა ახედა მეორე მხარეც ხო იდეალურად არ იქცეოდა ანუ ამიტომ რაღაცების პატიება მართლა გჭირდება რაღაცებს ვერ ვაპატიებ. რას ნიშნავს იდეალურად არ იქცეოდა? აი რავი, იქით ამ ხარესაც არიან თავგატეხილი ხალხი, ფიზიკურად. იქით ამ ხარესაც იყო ხელის დარტყმა, გესმის? ანუ კი არ ვათანაბრებ, კაცო, პასუხისმგებლობას, მაგრამ ფაქტად რო შევხედოთ ამ ამბავს. წარმოიდგინეთ ახლა რაღაცის პატიება რო შევძლოთ, რაღაცაზე ვიმსჯელოთ. კი ბატონო, ეს იგი, აი გზა რომელიც ამნისტიაზე გადის, მელიას გათავისუფლების თავად ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს არ მოსწონს. აი ეს გზა რო დატოვოს მან საპატიმრო მისთვის მიუღებელი. აი ეს რაღაცნაირად უხერხულობას არ გიქმნით თქვენ. არა, იცით როგორი სიტუაცია არის. ანუ მისი არის, ხო არ არის, უნიშნავს. მე მინდა ნიკარო გამოვა, გარე. ანუ ის არის თავარი ამ პროცესში, მის გარშემოა რაღაცნაირად ეს პროცესი. არა, მოდი ესე შევხედოთ, არა, მის გარშემო არ არის, ეს პროცესი არის არჩევნების პრობლემურად ჩატარების გამო. სადაც ქართულმა ოცნებამ ბევრი შეცდომები დაუშვა. ნიკაბელიას დაკავებ დაჭერაც იყო ასეთი შეცდომა. მისი არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, მაგას ხარ მომ ფარალი მშვენივრად ანუ წარმოიდგინე მე ხო სულ სხვა რამეს ვსაუბრობ. კი ბატონო. აა ერთია ვიღაცის აზრია მნიშვნელოვანი, მაგრამ ხვალ ხო რაღაც პროცესი იწყება. აი მოდით რაღაცა დავიწყოთ. არის პირველი მოსმენა. საჯერ საკომიტეტო მოსმენები, პირველი მოსმენა, მეორე მოსმენა, მესამე მოსმენა. მე მინდა რომ ნიკა მელია იყოს ჩვენთან ერთად ამ მოსმენის დროს. მოგვეცეს საშუალება რომ ერთმანეთი დავარწმუნოთ, იმაში რომ ამორალურ საქმეს არც ერთი არც მეორე არ ვაკეთებთ. კი ბატონო. ბევრჯერ მოვისმინე რომ აი თითქოს აი ამ ამბით მანიპულირება ხდება, დრამატიზირება ხდება, ამ გამოყენება ხდება, აი ამ 20 ივნისის ტრაგედიის და ამ თქონდა დავასრულოთ ერთად სამუდამოდ ამაზე საუბარი და მგონია რომ უბრალოდ ამაზე საუბრის დასრულება არ უნდათ და არ არის სწორი ყოველ შემთხვევაში. აზარავლოს ნამდვილად არ უნდა. მე ამის პირდაპირ. ალბათ მაკო გომორს ყველაზე ნაკლებად უნდათ რომ არ ვილაპარაკოთ ამაზე. ამის თქმა მე. არ არის, ნახე მე მაგაში არავარ დარწმუნებული. მაგაში დარწმუნებული მე და ვიცი რომ მას მის პოზიციაზე და ვიტყვი რა თუ შემოდიში. არ მინდა სხვის პოზიციაზე. სხვის პოზიციას უბრალოდ არ გავაყვანა სახელმწიფოს არ დავასახელებ, მაგრამ ნუ ყველა ცნობილი ადამიანები ვინც ვიცით, ვინც არიან დაზარავლული, მათ უდეს ნაწილი ჩემთან პირდაპირ საუბარში უთხოვთ და სატელევიზიო ეთერში სოციალურ შედაუძიერეთ ბოლო სტატუსზე ხა ჩემთან პირდაპირ საუბარ ზუსტად ამიტომ მივეცი თავისუფლება. რო ჩვენ мотиваციას გვაძლევს, ხოლმე ერთ-ერთ ჩვენთვის мотиваცია და ბიზნეს მიცემი არის ის, რომ გვაქვს იმისი მე, რომ ოდესმე დაიჭებიან. მართლა უთხოვთ პირადად ჩემთვის და სოციალურ ქსელში სტატუსები შეგვიძლია ამოიღო და განახლო. აი, ვინ რომელი ადამიანი ვის დასჯასვით ხო? აი, ვინ არის კონკრეტულად? ვისი? ანუ წარმოიდგინეთ, მოდი მოვძებნოთ ის ადამიანი პირობითად, ანუ ვის დასჯასაც ვითხოვთ ფიზიკურად და ამ ამნისტიით მასეთი ხალხი ჩვენ ვის დასჯასაც ვითხოვთ. თავისუფლებიან თუ არ თავისუფლებიან, ხო შეგვიძლია მაგის გარკვევა. მაგალითად ვის დასჯას ვითხოვთ? აი პირობითად ვითხოვთ იმ ადამიანის დასჯას, რომელიც სიტყვაზე კი იქ იყო, იქ მონაწილეობდა, შეიძლება ვიღაცას დუბინკა მოუქნე და დაარტყა ერთხელ ზურგში. მაგრამ მეტი არაფერი არ დაუშავებია. აი კარგი საქმე არისო თანხმდებით, მაგრამ ამ კაცის დასჯას ვითხოვთ თუ არ ვითხოვთ? ანუ ახალდე ხო დავა ეს საკითხი. ჩვენ ვიცით რომ სიტყვაზე მაკოს საქმეზე, აი თუნდაც ხრა ტყვია რომ მოხდა ადამიანის მის საქმეზე, კიდე სხვა საქმეებზე, რაღაც საქმეები არსებობს, სადაც ვერ ვაპატიებთ, მაგრამ მართლა რა საქმეზე გვინდა დავსაჯოთ, კაცო? რამდენი საქმეა ეს? ჩამოწეროთ ბოლო-ბოლო, რამდენი საქმე გვაწუხებს? იმ საქმეში ჯერ დაზარალი ბრალდებულიც არ აქვს. ერთ-ერთი ყველაზე აი მესმის რომ შეიძლება ცუდი მოსასვენებელი არ არის. დაზარალებულიც არ აქვს. დაზარალებულიც არ ყავს, იაგო. დაზარალებული ასე შეიძლება. დაზარალებულიც აი ბევრი აი კობალეთებიას მაგათად ხელულობთ დაკარგული და არ არის დაზარალებული. დაზარალებული. არა, მე მაგას არ ვიძახი, მასეთი ტიპის არა, მაგას არ ვამბობ. ეგრაშოში. კი ბატონო, კი ბატონო. ადამიანი
ადამიანი რომელსაც ხედველობა დაკარგა, ვის ვინც ხედველობა დააკარგინა მეორე ადამიანს, მაგაზე ვერ გავრცელდება ამნისტია. უბრალოდ მაგას სხვა პრობლემა აქვს ვიკა. ნახე, აი როგორც ყოფილმა იურისტმა შემიძლია წარმოგადგენინოთ გამოძიების პრობლემა. აი წარმოიდგინეთ, რომ სროლა მიდის რეზინის ტყუების. ვიღაცას მოხდა ტყუია თვალში, ისრო და 1000 კაცი ხო პირობითად. ან რომელი გასროლით ვის მოხდა ამის დადგენა არის ყველაზე ურთულესი. განა გამორიცხული 100%-ით, მაგრამ წარმოიდგინეთ ურთულესი. ანუ მაკო გომურის პარის ამომხრელი ადამიანის დადგენა იქნება რთული. ურთულესი იქნება თავისი შინაარსი. ისე ირაკლი ამ სამში ხომ არ არის ის ადამიანი ვინც მაკოს. ხო და არ უცით და ერთი ადამიანი არის ამ სამში ადამიანი არის რომელიც უბრალოდ ტელევიზორი თქვენმა კადრებმა გადაიღო რომ დამიზნები ისროდა. მაგრამ იმან მის სიტყვა ვინმეს მოხდა თუ არა ან ზოგადად იმის გადა ნებაზეც არის ახლა სამი ადამიანი ერთ ოფისს დაესხა თავს და კამერები და გეუბნებით სირთულეებს რაც ამ საქმეში პრაქტიკული სირთულეები რაც უნდა იძახო ამის დადგენა არის ურთულეს შეიძლება შეუძლებელი ძალიან დიდი ბოდიში ყველა ადამიანთან შეიძლება ვიღაცა რაღაცა იმედი აქვს და მე ვერ ვიყო გამამხნევებელი მაგრამ მართლა რომ წარმოიდგინოთ 1000 კაცი რო ისურს ერთი ტყვია რომ მოხდა ვიღაცას ამის დადგენა არის ფათარი კადრები იაგო სადაც ხედავთ და ამ კადრებს ასაბუკურა აი დააკვირდი ვიკა თავიდან ეს ან ადამიანები დამიზნებით ხა მე არ ვიცი ის კონკრეტულად დამიზნებით რო ესვრის ის სპეცრაზმელი ვის ხვდება ის ეს ხო და წარმოიდგინეთ ვინც ისრო და თემი სპეცრაზმი დავიჭიროთ აი ხო ხვდებით რომ სადღაც უნდა გავჩერდეთ გესმით ამიტომ ასაჭირო შეიძლება სხვა რამის გამო კი ხო ანუ ამის დედუქცია ბუნებრივია იქნება ძალიან რთული რომ დაადგინო კონკრეტულად ვინ როგორ და ვისი ტყვია ვის მოხდა მადლობა რომ იყავით ჩვენ გადაცემის სტუმრები